ჩვენ თაწმინდაზე გოკარტ კლუბში და ველოდებ ბელუტ მელაძეს, რომელიც მიდის სულ ცოტა ხანში რალზე. Და აქ უნდა მოვიდეს და ივარჯიშოს თავისი ავტომობილით. ნახოთ რა მანქანით მოვა. Როგორ ხარ? Როგორ მომწონს ეს იგი ფორმაში რო ხარ? ოჰო. ემზადები? ეს მომწონს ეს ფორმაში რო. განწყობა როგორია? განწყობა. საბრძოლო განწყობა. ვარჯიშობ როგორ გინდაო? იმიტომ რომ უარჩიბლად იქ ანუ შორს ვერ გავფრინდებით. ძალიან არასტანდარტული გზაა, ვიცით, სიარული, გრავის და თოვლის ნაზავია. და მთელი 600 კილომეტრი ასეულა, ასე რომ საომარი, ასე რომ აა ეს რამდენად ახლოს არის ახლა? ჩვენ ინტერესს. ევრი ვეძებ ის იმისეთ ციგზაგვეპოა, რომ შეეულ ყოფილი ხო რა, ანუ თოვლის, მიწაც და ასე შემდეგ და თან თავისუფალი გზა ყოფილი სადაც ვარჯი შეუძლებდით და კარგია რომ სტატუსის კარტინგის ცენტრში ამოვედით და მივაგენით ამ ადგილს. დაიბადა საომარი გვაქვს. მანქანა წედავ როგორ? კი, მომეწონა მანქანა ფოტოს ეს და ხომ უნდა გიყურო შორიდან ერთი რეგორიული. ხო, ნუ ჩვენ მაყურებელს საინტერესო. იმ დიზაინში ყავს ეს სავარჯო მანქანა, მოწყობილი როგორც იგეყოლება, ნებული, ანუ თავისუფალი. ამაზე წამოგვიანეთ ძაუ. კაი ბატონო. აბა, წარმოდებით. იყურეთ ესე იგი და ძალიან ვისი ამ უნდა ხოთა შორის. ესე უნდა იაროთ, ესე უნდა იაროთ იქაც. მოდი ჯერ სად მიდიხარ? რატომ მიდივარ? რა გინდა საერთოდ? ვინა ვარ? ხო, ანუ ეს არის. კი არ მიდიხარ? ხო, ეს არის სავარჩოთ უბრალოდ ისეთივე დიზაინში გავაკეთეთ ეს ავტომობილი. როგორიც იგვეყოლება, ის თეთრია, შავია, მაგრამ ახლა ხარ გადავღებავდი მაგის გულისთვის. მოკლედ, მიდივართ რალი ამერიკაზე. გაღმა კონტინენტზე უნდა გავიდეთ ტექ მოსინჯოთ. მე მაინც ვადრი ამას იმას იმ ძველ დროს, როცა გურულები წავიდნენ ცხენებით და თავის გასაკეთებელი გააკეთეს. ის გარდა მინდა რომ უკანაშუშაზე ზოგადად ის მქონდეს რა, ეგ სტიკერი მივაკრა გურულები ცხენებით, ანუ იმ დროინდელი მოვიძიე ფოტო. ამინდი კარგია. ჟენიერი ამინდი დაგვემთხვა. ხო, ანუ ამინდი ნეტა იქაც კაი ამინდი დაემთხეს, იმიტომ რომ სწორ პროგნოზით კაი ამინდი უწევს რა, მაგრამ სიცივია, ზუსტად ესეთი ის იქნება სიტუაცია, კი, ანუ თოვლი იქნება, ალაგალაგ, ალაგალაგ მშრალი იქნება. Ну, მიწის და თოვლის ნაზავი, მინდა რა შეიძლება ნაკლები თოვლი იყოს, იმიტომ თოვლი საბურავებს და გვიჭირს, ანუ შიპებიან საბურავები არა გვაქვს. აი, მინდა მეკითხა, რამდენად ხართ მზა თვითონ? Ну, თოვლის საბურავები გვაქვს, ოღონდ შიპიანი არ, ანუ იანი საბურავები დაგჩაგრავენ არ მინდა რომ ვინმე დაგჩაგროს, ამიტომ მირჩენია რომ თოვლი არ იყოს. იქნება მოასწროს გადლობა. აი ჩვენ მაყურებელსაც მინდა უთხრა, მე სიას როცა უყურებდი, მოხდი N ბლოკის
შემდეგ 59-ეს 59-ე შე აი როგორი კონკურენცია შეიძლება გაგიწიოს კემ ბლოკმა ხო ну რა შეიძლება გასთამამდები და ბიოტ კი რა შეიძლება კემ ბლოკს ხო ну ის ცოტა სხვა კლასში გამოვა ну სხვა ტიპის ავტომობილებით მაგრამ რა თქმა უნდა აბსოლუტურში ყველა ერთად იგძვის მაინც ანუ აბსოლუტურ ჩემპიონობისთვის და ნახოთ რა როგორ კონკურენციას გაუწევთ ჩვენი ავტომობილით იმიტომ ჩვენი ავტომობილი ჯერ ერთი სხვა კლასია მე მეორე უფრო რა თქმა უნდა უფრო ნაკლები ბიუჯეტი ხენია და რა თქმა უნდა გაცილებით სუსტია კლასის სიმეძე გვინდა რომ შედეგი გავაკეთოთ და რა ავტომობილის ნუ ეს სამზადისია იმისთვის და ნუ ესეც კარგია რომ ავტომობილი ყავს კარგია რომ მიდივართ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა მინდა უთხრა სპონსორებს და რა თქმა უნდა გენერალ სპონსორს აჭარაბეთს კი გენერალ სპონსორს აჭარაბეთს კი რო არა სპონსორები ნამდვილად გაგვიჭირდებოდა ესეთ გრანდიოზურ შეჯიბრზე წასვლა და 75 მონაწილეზე არის შეზღუდვა იქ მინდა ასაც ხაზი გაუსვა 63 მონაწილე უკვე იყო დარეგისტრირებული და როგორც წესი 75-ზე უბრალოდ ბლოკავენ მეც არ არეგისტრირებენ ვინაიდან საჯები ვერ გაუძლებდნენ ამდენი მას რა ქვია შემოტევას აი მონაწილეებმა ნახსენე კონკურენციაა და ცოტა სუსტი მანქანით ვართო მაგრამ ჩვენ მაყურებელს არ ვიცი ახსოვს თუ არა მაგრამ მე ვახსოვს პირადად იალტაში შენ სერიოზული კონკურენცია გაწევა ანუ გიწევდა ხო იყვნენ 9 მილიონიანი ავტომობილები და ჩვენ ხო ჩასული სადღაც 7-8000 დოლარიანი კი საქსოთი კი ბატონო აბსოლუტურად და მაშინ აიღე შენ მეორე ადგილი კი და ნუ პრინციპში შენ ყველაფერს მომსწრე ხარ ავტომობილს კი ავარიის ხო კი და ავტომობილს კი შეგვიმოწმეს მაშინ რომ არ ეჯერათ რომ სტანდარტული ავტომობილი ყო აღარაფერს ამბობაზე როგორი მაგრამ სწორედ აი აქედან გამომდინარე მინდა რომ ეხლაც აი მოსინჯოთ რა შეგვიძლიათ რა ვართვარ ეს ესეთ ფორმაში და ყველაზე უფრო ეს მახარებს რომ დიდი მანძილია გასავლელი ფიზიკურად საკმაოდ კარგად ვარ მომზადებული ანუ სხვასთან მინდა ვიპაიე ხო აი ამ კუთხითაც რომ არა მარტო ავტომობილი არამედ რამდენად გაუძლებენ ისინი ესე დატვირთვას თან საფარი არა ასფალტირებული რაც კიდე უფრო გვაძლევს უპირატესობას ვინაიდან რაც უფრო ნაკლებია მოჭიდება მით უფრო მეტად მუშაობს კლასი ასე რომ ნუ ნახოთ ცეცელებს შემოდგომაზე ითვლიან ჩვენ შემოდგომაც მოვა და მოდი ორი სიტყვით ჩვენს ტურმანზეც მითხარი ვინ გეყოლება და ვინ გეჭდება გვერდით ანუ ფაქტიურად ჩვენ მომყურებელმა ეს იმათენაზე რო ვთქვა მოგარნახე ხო კი მოგარნახე ნახობს გზას და როგორ ხდება ეს პროცესი მოდი ხო ნუ ეს არის ადამიანი რომელთანაც უკვე რალებზე 11 წელია რომ ჩემი ეს არის რა ქვია მარჯვენახელია კი ბატონო და ოანეს გოგოსოვი საბუთებით რო ვთქვა კი კი შინაურებისთვის სოვიკა ადამიანი რომელიც მამაც შტურმანი იყო მოყოლილი საბჭოთა პერიოდიდან ანუ ოჯახური ტრადიცია ასე ვთქვათ ძალიან რთული სამუშაოა ეს და ყველას მინდა ჩვენს მოყოლებს მინდა აუხსნა ვისაც ნაკლებად ქონია შეხება ამასთან რომ შტურმანის სამუშაო უფრო ფასეულია ვიდრე პილოტის ანუ პილოტი მარტო აკეთებს საჭეს მართავს ის ყველაფერს აფიქსირებს აბსოლუტურად ყველა დროებს აღასებს და აკონტროლებს და ყველა საქმეს აკეთებს მოკლედ შავ სამუშაოს ეს იგივეა ესტრადაზე შეიძლება რაღაც გამოვიდეს რაღაცა ერთი რაღაც ნომერი გააკეთოს მაგრამ როგორ მომზადდა ეს ყველაფერი არ ჩანს ამიტომ ვისარგებლო შენი გადაცემი და მადლობას გადავხდი ჩემს შტურმანს კი მეც მოვიკითხავ და მოკლედ ორივეს წარმატებას გისურვებთ მედლებით დაბრუნება საქართველოში და აბა თქვენც გელოდებით ესე იგი მეგონი ჩამოყოთ პრიზები ხო დიდი მადლობა მინდა ისე გადაგიხადო შენ და ავტორბულას და რა თქმა უნდა კადრები უამრავი კადრები სამწუხაროა რომ ვერ მოგივართ და იქ ბევრ ესე ჩასაფრებულ ადგილებში ვერ აღმოჩნდებით მაგრამ ხო რაც მართლა რომ სამწუხაროა და ფიქრობ რომ თუ ყველაფერი კარგად წავიდა ნუ ძალიან კარგი იქნებოდა თუ თქვენი გადაცემაც იქნებოდა იქ ჩვენს გვერდზე შემდეგ ეტაპებზე მეცდებით მოგულში კაი აბა წარმატებით